გილოცავთ ახალ 2016 წელს. ბედნიერი წელი ყოფილიყო თითოეული ჩვენთაგანისთვის. წარმატების მომდანი, განათლების, წინსვლის და განვითარების. საქართველოს ძალიან სჭირდება განათლებული თაობა და ყველა სისტემის თანამშრომლებს. პედაგოგებს, მეცნიერებს, სტუდენტებს, ახალგაზრდებს, სამინისტროში დასაქმებულ თითოეულ ადამიანს დიდი მადლობა. წლევანდელ წელს ჩვენთან თანამშრომლობისთვის და ვისურვებდი, რომ მომავალშიც ჩვენი თანამშრომლობა ანალოგიურად ყოფილიყოს ნაყოფიერი. წინსვლა და წარმატება ყოფილიყოს 2016 წელს თითოეული თქვენთაგანის მეგზური.